An adjective describes a noun. Adjective არის ზეცართავი სახელი. Describe ნიშნავს აღწერას. Noun არსებითი სახელი, ხო? ესე იგი ზეცართავი სახელი აღწერს არსებით სახელს. მაგალითად, it is an old book. ეს არის ძველი წიგნი. ანუ როგორი აღწერს, ხო? როგორი წიგნია? ძველი წიგნი. What kind of book is it? რა ტიპის წიგნია? It's old. And what kind of book is it? როგორი წიგნია? It's old. Ის ძველია. Adjectives remain the same in the plural. ზეცერთავი სახელები რჩებიან იგივეები მრავლობით რიცხვში. They are old books. ისინი არიან ძველი წიგნები. Not. They are old books. და არასდროს არ იქნება ასე, რომ ისინი არიან ძველები წიგნები. Remember, დაიმახსოვრეთ, we use a n only in the singular form. ჩვენ გამოვიყენებთ a's და an's მხოლოდ მხოლობითი ფორმების შემთხვევაში. ანუ article's a, a article's და an article's ვიყენებთ მხოლოდ მხოლობითების შემთხვევაში.